გესმენთ, ეთერში ხართ. ალო. გესმენთ, საღამოშვიდობისა. გესმენთ. საღამოშვიდობის. ერთმშვიდობა მოგცეთ. იცით, პირველ რიგში მინდა მივესალმო თქვენს მაყურებელს, თქვენ მოგესალმოთ. დიდი მადლობა. საკმაოდ კარგი გადაცემა, საკმაოდ ბევრი მაყურებელი ყავთ, მინდა გითხრათ და რამოდენიმე შეკითხვა მქონდა. დიახ. დიახ. მედიცინაში თუ ერკვევით, ეგ მაინტერესებს პირველ რიგში. ახლა რა მნიშვნელობა აქვს მაგას? რაღაც გარკვეული შეხება მაქვს როგორც ფიზიკოსს. დიახ, აი თქვენ თუ გაგიგიათ რაიმე წამწამების ანთების შესახებ. რისი? წამწამების ანთების შესახებ. წამწამების? ეხლა ომარ ნევსაძე რო ყოფილიყო ცოცხალი, მოგცემდი ომარის ტელეფონს და ისეთ მას საგისვამდა წამწამებს. წამწამებს რო ეგრევე ჩაგიქრობდა ყველანაირ ანთებას.